მოგესალმებით, მე ვარ ლევანა დარეიშვილი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის მაგისტრატურის პირველი კურსის სტუდენტი. ჩემი თემა ეხება სერვიტუტს და მასთან დაკავშირებულ საკითხებს ქართული სამოქალაქო სამართლის მიხედვით. აღნიშნული ვიდეო ლექციის ფარგლებში მე შევეხები სერვიტუტის ინსტიტუტს და მის მარეგულირებელ ნორმებს და ასევე დასასრულს პრაქტიკის კუთხით მოვიტან სასამართლო გადაწყვეტილებას, სადაც განხილვის საგანია ერთი მხრივ სერვიტუტი და მეორე გადაწყვეტილებაში კი პირადი სერვიტუტი. Man sanam zogat sakithebze gadavidodet, ratkma unda unda davitqot servitutis ganmardebit. Servitutis tsneba iseve rogorc sva danarcheni shezguduli sanito upleba, romi samartlidan momdinareobs. Romelma samartalma aghnishnul institutdan dakavshirebit mogzes imdanet dakhvetili motsqveba, rom tanamedroe kodifikatsiis epokashits ki khelukhlebeli darcha is. Kartul zvel kartul samartalshi aghnishnuli ინსტიტუტის გამოყენება იკვეთება, რასაც სასამართლო პრაქტიკა მოწმობს. ქართულ სამართალმაც განიცადა რომ ის სამართლის გავლენა ისევე როგორც სხვა ინსტიტუტების შემთხვევაში აღნიშნულ ინსტიტუტშიც. სერვიტუტის ფართოდ მოქმედებას თვითონ სამოქალაქო ცხოვრების კანონები განაპირობებდა. Ანუ სერვიტუტის აუცილებლობა საკუთრების სრული გამოყენების საჭიროება მოითხოვდა. ამიტომაც რომ სერვიტუტი როგორც უფლება ნაკლებად შეიძლება მივიჩნიოთ პოზიტიური სამართლის ქმნილებად. Თუ იმ პერიოდს გადავხედავთ, მანამ სანამ გვექნებოდა სამოქალაქო კოდექსი, აღნიშნული ინსტიტუტი სამოქალაქო ცხოვრება იცნობდა, მაგრამ თავად ტერმინი სერვიტუტი არ გამოიყენებოდა და მისი მოწესრიგება სხვადასხვა გზებით ხდებოდა. რასაც ემატებოდა სხვადასხვა კანონებსა და კანონქვემდებარე ნორმატიულ აქტებში მითითებული ნორმები, რომლებიც ამა თუ იმ სახით სხვადასხვა სერვიტუტებს შეეხებოდა. Ესე იგი, უნდა ითქვას, რომ სერვიტუტი არსებობდა არაპოზიტიური და პოზიტიური სამართლის ფორმით, თუმცა თავად ტერმინი სერვიტუტი მოგვიანებით გაჩნდა, მას შემდეგ რაც დაიწყეს ქართულ სამოქალაქო კოდექსზე მუშაობა, ისევე როგორც სხვა თანამედროვე სამოქალაქო კოდექსებში, საჭიროება გახდა, რომ აღნიშნული ინსტიტუტი ცალკე მოწესრიგებულიყო. ეს რაც შეეხება ქართულ სამოქალაქო კოდექს ძველ ქართულ სამოქალაქო სამართალთან დაკავშირებით და მის მოკლე მიმოხილვას, ეხლა უშუალოდ გადავიდეთ ქართულ სამოქალაქო სამართალზე, სამართლის კოდექსზე, რომელიც განმარტავს აღნიშნულ ინსტიტუტს. Როგორც კოდექსის განმარტებიდან ჩანს, სერვიტუტი არის შეზღუდული სანიმთო უფლება. Ნივთა შორის ისეთი ურთიერთმიმართება, როდესაც ერთი ნივთი დგება მეორე ნივთის სამსახურში ამ უკანასკნელის უკეთ გამოყენების მიზნით. Ანუ მიწის ნაკვეთი ან სხვა უძრავი ქონება, სხვა მიწის ნაკვეთის ან სხვა უძრავი ქონების მესაკუთრის სასარგებლოდ ისე შეიძლება იქნეს გამოყენებული, რომ მას შეეძლოს ამ მესაკუთრის უფლება ქონდეს ცალკეულ შემთხვევაში ისარგებლოს ამ ნაკვეთით ან აიკრძალოს ამ ნაკვეთზე გარკვეული მოქმედების განხორციელება ან და გამოირიცხოს დატვირთული ნაკვეთის მესაკუთრის ზოგიერთი უფლების გამოყენება სხვა ნაკვეთის მიმართ. Გამომდინარე ამ განმარტებიდან ჩანს, რომ იზღუდება მიწის ნაკვეთის მესაკუთრის უფლებამოსილებები ნაწილობრივ, ოღონდ იმ ფარგლებში, რაც საჭიროა მიწის ნაკვეთის სარგებლობისათვის. სამოქალაქო კოდექსი ეს მიხედვით გამოყოფილი არის პირობითად დამხმარე მიწის ნაკვეთი და ძირითადი ნივთის ნაკვეთი. სერვიტუტის არსი სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ დამხმარე ნივთი ემსახურება ძირითადი ნივთის უკეთ გამოყენების მიზანს. დამხმარე ნივთის ასეთი დატვირთვა არ უნდა დავაშოროთ ძირითად ნივთზე საკუთრების უფლებას, იგი ამ უფლების მუდმივი თანამგზავრია. ამიტომაც რომ სერვიტუტი როგორც წესი ისევე არ არის შეზღუდული ბადით, როგორც საკუთრების უფლება. თუმცა მხარეების მიერ აღნიშნული ურთიერთობა შესაძლებელია გარკვეული ბადითაც კი შეიზღუდოს. სერვიტუტის ცნების შინაარსიდან ირკვევა, რომ არსებობს პირობითად დადებითი სერვიტუტი და უარყოფითი სერვიტუტი. ეხლა განსაზღვროთ, რას ნიშნავს დადებითი სერვიტუტი და რას ნიშნავს უარყოფითი სერვიტუტი. დადებითი სერვიტუტი გულისხმობს სერვიტუტის უფლების მქონე პირის უფლებამოსილებას მოითხოვოს მიწის ნაკვეთის მესაკუთრისაგან გარკვეული ქმედების განხორციელების მიცემის უფლება. რაც გულისხმობს მაგალითად დატვირთულ მიწის ნაკვეთზე გადაადგილების უფლებას, იქ არსებული წყლით სარგებლობის უფლებას, საძოვრით სარგებლობის უფლებას და სხვა უფლებებს, რომლებიც ყოველი კონკრეტული ქმედებიდან შეიძლება გამომდინარეობდეს. და ამის საპირისპიროდ უარყოფითი სერვიტუტი გულისხმობს
მიწის ნაკვეთის და უფლებამოსილი პირის უფლებამოსილებას მან აკრძალოს, მოითხოვოს მიწის ნაკვეთის მესაკუთრისაგან გარკვეული ქმედების აკრძალვა, რაც შეიძლება გამოიხატოს თქვათ მოთხოვნაში, რომ არ ააგოს მიწის ნაკვეთის მესაკუთრემ შენობა ნაგებობები, ან ააგოს მხოლოდ ისეთი, რომლებიც მას არ შეუშლის მიწის ნაკვეთით სარგებლობისას, გადაადგილებისას, თქვათ არ დაამახინჯოს ხედი და ასე შემდეგ, რომელიც შესაძლებელია გამომდინარეობდეს სხვადასხვა ქმედებებიდან. Ეს რაც შეეხებოდა დადებით და უარყოფით სერვიტუტს, სერვიტუტთან დაკავშირებით ასევე უნდა ვთქვათ, რომ ის არის უსასყიდლო ხასიათის, თუმცა მხარეების მიერ შესაძლებელია დადგინდეს გარკვეული პერიოდული გადასახადის სახით. სერვიტუტი არსებობს უვადო სახით, მხოლოდ პირადი სერვიტუტი არის შეზღუდული უფლებამოსილი პირის გარდაცვალებით. ამ თავისებურების წყალობით სერვიტუტი ხასიათდება საკუთრების მუდმივი შეზღუდვის ტენდენციით. მიმდინარე საზოგადოებრივი, ეკონომიკური და პოლიტიკური ცხოვრების ცვლილება განაპირობებს იმას, რომ ადრეულ დაფუძნებული უფლება ახალ შინაარსს იძენს, რაც გულისხმობს ახალი შინაარსის შეძენა. როგორც უკვე დადებითი სერვიტუტის განმარტების დროს ვისაუბრეთ და მოვიყვანეთ კონკრეტული მაგალითი, მიწის ნაკვეთით სარგებლობა შესაძლებელია გულისხმობდეს თქვათ იქ არსებული წყლით, სარგებლობა საძოვრით, ქვეითად, თუ ფეხით სიარული, სწორედ ცხენით სიარულის უფლებაში. ეხა ეს შეიძლება მაგალითად გამოიხატოს ძიმე ტრანსპორტით გადაადგილებაში და სხვა იმ ქმედებებში, რომელიც თანამედროვე ცხოვრების აუცილებლობიდან გამომდინარეობს. ასე რომ მთელი რიგი სერვიტუტის შინაარსი ცხოვრების ცვალებადობასთან ერთად იცვლება. ეს დაკავშირებული იყო სერვიტუტის ცნებასთან. ეხლა ჩვენ გადავიდეთ სერვიტუტის პირობებზე, რომელსაც ასევე განსაზღვრავს სამოქალაქო კოდექსი, და ვისაუბროთ შეღავათის არსებობაზე. შეღავათის არსებობა გულისხმობს იმას, რომ უფლებამოსილი პირი მიწის ნაკვეთის მესაკუთრის საკუთრებით სარგებლობის დროს უნდა ღებულობდეს სარგებელს. ამ სარგებლის, ანუ შეღავათის არარსებობის შემთხვევაში სერვიტუტიც არ იარსებებს. სპეციალურ ლიტერატურაში მას დიდ ყურადღებას აქცევენ და შეღავათის არარსებობის დროს სერვიტუტის არსებობაც არ არის საჭირო. შესაბამისად, მხარეებს შორის აღნიშნული ურთიერთობა ვერ დარეგულირდება როგორც სერვიტუტი. ეს ერთ-ერთი პირობა შეღავათი. ასევე თუ იარსებებს შეღავათი და შესაბამისად იარსებებს სერვიტუტი, უფლებამოსილი პირი ვალდებულია დაიცვას გარკვეული ფარგლები. ეს ფარგლები გულისხმობს იმას, რომ მიწის ნაკვეთის მესაკუთრე ის უფლებები არ უნდა იქნეს შეზღუდული, კერძოდ მისი საკუთრების უფლება არ უნდა იქნეს შელახული და მას ისევე უნდა შეეძლოს გამოიყენოს თავისი მიწის ნაკვეთი, როგორც სხვა დანარჩენი მესაკუთრეებს. ამდენად, თუ დაირღვევა საკუთრების უფლება, შესაბამისად ამოქმედება საქართველოს სამოქალაქო კოდექსის ის მუხლები, რომლებიც საკუთრების უფლების დაცვიდან გამომდინარეობს. ეს რაც შეეხებოდა მეორე პირობას, ასევე ერთ-ერთი პირობა შეიძლება იყოს, როგორც სლაიდში ჩანს, ნაგებობის სათანადოდ მოვლის ვალდებულება. თუ მაგალითად დატვირთულ მიწის ნაკვეთზე არსებობს ნაგებობა, აღნიშნული ნაგებობის მოვლის ვალდებულება დაეკისრება უფლებამოსილ პირს, მაგრამ მხარეთა შეთანხმებით შესაძლებელია დადგინდეს, რომ უფლებამოსილი პირი გათავისუფლებს ამ მოვალეობისაგან და შესაბამისად მიწის ნაკვეთის მესაკუთრეს დაევალოს საკუთრების მასზე არსებული ნაგებობის მოვლის ვალდებულება. აქვე მინდა ვთქვა, რომ სერვიტუტის თანამედროვე ცნება შესაძლებელია გამომდინარეობდეს როგორც უფრო სწორად სერვიტუტი შესაძლებელია გამომდინარეობდეს როგორც კანონის ობიექტურ ნორმატიული ნების საფუძველზე, ასევე მხარეთა მიერ დადებული გარიგების, სანიტო გარიგების სახით. მას შემდეგ, რაც განვსაზღვრეთ სერვიტუტის ცნება და მისი პირობები, გავგრძელოთ საკითხები, რომელიც ეხება შემდეგს და გავცეთ კითხვაზე პასუხი, როგორ გადაწყდება სერვიტუტის გაგრძელების საკითხი იმ შემთხვევაში, თუ უფლებამოსილი პირის მიწის ნაკვეთი გაიყოფა. მსგავს შემთხვევაში სერვიტუტი გაგრძელდება თითოეულ ნაკვეთზე ცალ-ცალკე. ამ დროს სერვიტუტის გამოყენება დასაშვებია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ეს არ გააუარესებს დატვირთული მიწის ნაკვეთის მესაკუთრის მდგომარეობას, რაც გულისხმობს აღნიშნული მდგომარეობის გაუარესება. უფრო ნათელი რომ იყოს, ვთქვათ, მოიყვანოთ კონკრეტული მაგალითი.
tu upleba măsili piris micis nakotie kutnodas 4 pirs da gaqopis shemdeg shesabamisat gachndeba 4 mesakutre da datvirtuli micis nakotis gamoqeneba gulismobda ik arsebuli tsqlit sargeblobas da tsqlis debeti tu aizleva imis shesazleblobas rom tsalke 4 mesakutrem da micis nakotis mesakutrem gamoiqenos ik arsebuli tsqali შესაბამისად გაუარესდება მიწის ნაკვეთის მესაკუთრის მდგომარეობა, აღნიშნულ შემთხვევაში სერვიტუტის შეწყდება. ეს კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს იმას, რომ გადამწყვეტი მნიშვნელობა და დიდი ყურადღება ეთმობა მიწის ნაკვეთის მესაკუთრის უფლებების, კერძოდ საკუთრების უფლების შელახვას. Თუ დატვირთული მიწის ნაკვეთი გაიყო და სერვიტუტი მხოლოდ ერთ ნაწილზე ვრცელდებოდა, გაყოფის შემდეგ მიწის ნაკვეთის ის ნაწილი, რომელიც არ იყო სერვიტუტი, მისგან თავისუფალი დარჩება. Იმ შემთხვევაში, როცა უფლებამოსილ პირს ხელი შეეშლება მისი უფლების განხორციელებაში, ამის თავიდან ასაცილებლად იგივე უფლებებით სარგებლობს, როგორც კეთილსინდისიერი მფლობელი. სერვიტუტს აქვს თავისი მოქმედების ფარგლები. Რადგან სერვიტუტის ხვისი საკუთრების შეზღუდვას გულისხმობს, მისი დადგენისას აუცილებელია გაიგოს, რამდენად აუცილებელია ეს საკუთრების შეზღუდვა. Სერვიტუტის ისე უნდა დადგინდეს, რომ ხვისი საკუთრება ნულად არ იქცეს. Ყოველგვარი შეთანხმება, რითაც დაირღვა სერვიტუტის მიზანი, ის რომ მან სარგებლობა მოუტანოს მთავარ ნაკვეთს და დაუსაბუთებლად არ შეზღუდოს მომსახურე მიწის ნაკვეთის ინტერესები, ბათილი იქნება. Გამომდინარე აქედან, სერვიტუტის არსებობა დამოკიდებულია ასევე იმაზე, რომ არ უნდა იქნეს დაუსაბუთებლად მიწის ნაკვეთის მესაკუთრის უფლებები შეზღუდული. Ეხა გადავიდეთ პირად სერვიტუტზე, რომელსაც იცნობს სამოქალაქო კოდექსი, თუმცა პრაქტიკის კუთხით აღნიშნული ინსტიტუტი ფართოდ არ გამოიყენება, მაგრამ მაინც ცნობილია სამოქალაქო კოდექსისათვის. Აღნიშნულ ურთიერთობას ასევე იცნობს გერმანიის სამოქალაქო კოდექსი, სადაც მოწესრიგებულია ეს ურთიერთობა. Კერძოდ, სერვიტუტის ორი კატეგორია არსებობს: პრედიალური, ანუ საადგილმამულო, და პირადი, ანუ პერსონალური. Პრედიალური გულისხმობს, ჯერ განვიხილოთ უფრო სწორად, პირადი სერვიტუტი. Პირადი სერვიტუტი ეკუთვნის განსაზღვრულ პირს პერსონალურად, ხოლო პრედიალური სერვიტუტი ეკუთვნის პირს, როგორც მიწის ნაკვეთის მესაკუთრეს. Ამის შესაბამისად, პრედიალური სერვიტუტის დროს ძირითადი მიწის ნაკვეთის მესაკუთრის შეცვლა არ იწვევს სერვიტუტის შეწყვეტას და გაგრძელდება ჩვეულებრივი ეს ურთიერთობა, ხოლო თუ სახელმწიფო აქვს პირადი სერვიტუტი, ამ შემთხვევაში ძირითადი მიწის ნაკვეთის მესაკუთრის შეცვლა ან მისი გარდაცვალება იწვევს სერვიტუტის უფლების შეწყვეტას. საქართველოს სამოქალაქო კოდექსის ის მუხლი, რომელიც მოიცავს სერვიტუტის ცნებას, გულისხმობს პრედიალურ, ანუ საადგილმამულო სერვიტუტს, რამით უადგენს, რომ მიწის ნაკვეთი შეიძლება დაიტვირთოს ზოგადად მესაკუთრის და არა რომელიმე კონკრეტული პირის სასარგებლოდ. ხოლო საქართველოს სამოქალაქო კოდექსის ის მუხლი, რომელიც ეხება პირად სერვიტუტს, მიუთითოს, რომ უძრავი ნივთის ამგვარი დატვირთვა შეიძლება მოხდეს არა ზოგადად მესაკუთრის, არამედ კონკრეტული პირის სასარგებლოდ. ესე იგი, ადგენს პირად სერვიტუტს. Აქვე მოყვანილია პირადი სერვიტუტის შესაძლო ვარიანტიც, რომელიც სხვისი ბინით სარგებლობის შესაძლებლობას იძლევა. სერვიტუტის შინაარსი ამით არ ამოიწურება და იგი შეიძლება ითვალისწინებდეს იმ პირობებს, რაც მოცემულია ზოგადად სერვიტუტის განმარტებაში, ოღონდ გათვალისწინებული უნდა იქნეს ის პირობა, რომ ის კონკრეტული პირის სასარგებლოდ უნდა არსებობდეს. რადგანაც პირადი სერვიტუტი მხოლოდ განსაზღვრულ პირს ეკუთვნის პერსონალურად, მისი შეცვლა და სხვა პირზე გადაცემა დაუშვებელია. Ეს რაც შეეხებოდა პირად სერვიტუტს, და აქვე მინდა შევეხო საკითხს, რომელიც გულისხმობს სერვიტუტის შეწყვეტას. Კოდექსი სპეციალურად არჩერდება სერვიტუტის შეწყვეტის საფუძველზე, როგორც ამას ადგილი აქვს ფრანგული სამოქალაქო კოდექსის მიხედვით. ასეთ შემთხვევაში გამოიყენება სანვითო უფლების შეწყვეტისათვის გათვალისწინებული წესები, იმის მიხედვით, თუ რა სახის სერვიტუტთან გვაქვს საქმე, განსხვავებულია მისი შეწყვეტის საფუძვლების, რომლებიც შესაძლებელია გამომდინარეობდეს სხვადასხვა სამართლებრივ გარემოებებიდან. Მაგალითად, უფრო ნათელი რომ იყოს, მოვიყვანოთ ესეთი მაგალითი: თუ სერვიტუტის არსებობა გულისხმობდა დატვირთულ მიწის ნაკვეთზე, ვთქვათ, ჯართის შეგროვებით, და კანონით აიკრძალა აღნიშნული მოქმედება, შესაბამისად გაუქმდება სერვიტუტი და ეს იქნება ერთ-ერთი საფუძველი, რომლის მიხედვითაც შესაძლებელია გაუქმდეს სერვიტუტის უფლება. ასევე, სერვიტუტის გაუქმების საფუძველი შესაძლებელია იყოს ინტერესის დაკარგვა და სხვა ქმედებები, რომლებიც შესაძლებელია ყოველი კონკრეტული მოქმედებებიდან გამომდინარეობდეს.
ეს რაც შეეხებოდა სერვიტუტს და მასთან დაკავშირებულ ნორმებს, ეხა მინდა უშუალოდ გადავიდე სასამართლო გადაწყვეტილებებზე, რომლის საქმის ნომერიც მოცემულია სლაიდებში და რა თქმა უნდა დაინტერესების შემთხვევაში შეგიძლიათ უფრო ცლად გაეცნობთ მათ. მე აქ უბრალოდ ვისაუბრებ აღნიშნულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, თუ რა თქვა სასამართლომ და განმარტავ იმას, თუ როგორ განმარტა სერვიტუტი და მეორე გადაწყვეტილებაში პირადი სერვიტუტი. Კერძოდ, პირველი გადაწყვეტილება, რომელიც ეხება სერვიტუტს, სასამართლომ აღნიშნა, რომ სერვიტუტისათვის, როგორც სანიტო კარიგებისათვის, აუცილებელია ნების ნამდვილობა, რაც გულისხმობს კონტრაჰენტთა ნების თავისუფალი გამოხატვას ამ კარიგების მარეგულირებელი ნორმის ფარგლებში. Სანიტო კარიგებათა კანონის ნორმით შეზღუდვა განსხვავდება სანიტო კარიგების ვალდებულებით სამართლებრივი ურთიერთობისას წარმოშობილი კარიგებისაგან, რა დროსაც კერძო სამართლის სუბიექტები უზრუნველყოფილი არიან სახელშეკრულებო თავისუფლებით. საკასაციო სასამართლო მხარეთა ყურადღებას მიაპყრობს იმ გარემოებაზე, რომ სერვიტუტი თავისი იურიდიული ბუნებიდან გამომდინარე მხოლოდ ორგზის შეიძლება არსებობდეს. კერძოდ, კანონის ობიექტურ ნორმატიული ნების საფუძველზე და მეორე სანიტო გარიგების საფუძველზე. კანონის მიერ სერვიტუტის გამოყენებას კონკრეტული ნორმატიული აქტი უზრუნველყოფს, ხოლო სანიტო გარიგებას მხარეთა ნება, რომლის ძირითადი შინაარსი კანონის ნორმატიული ნებით განისაზღვრება. და მეორე გადაწყვეტილება, რომელიც შეეხებოდა პირად სერვიტუტს, სასამართლომ აღნიშნულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით მიუთითა შემდეგზე. Კერძოდ, პალატა იზიარებდა კასატორის მოტივაციას, რომ სააპელაციო პალატამ არასწორად ჩათვალა, რომ მხარეთა შორის არსებობდა პირადი სერვიტუტი. საქართველოს სამოქალაქო კოდექსის ის ნორმა, რომელიც ეხება პირად სერვიტუტს, კერძოდ, უძრავი ნივთი შეიძლება ამა თუ იმ პირის სასარგებლო სერვიტუტით დაიტვირთოს იმ პირობების გათვალისწინებით, რასაც გულისხმობს პირადი სერვიტუტი. ამგვარი დატვირთვა შეიძლება იმაში მდგომარეობდეს, რომ უფლებამოსილი პირს მესაკუთრის გამორიცხვით შეუძლია შენობა ან შენობის ნაწილი თავისთვის ან თავისი ოჯახისათვის გამოიყენოს ბინად. Როგორც წესი, სერვიტუტის არსებობა იურიდულად მხოლოდ მაშინაა გამართლებული, როცა ურთიერთობის ნაწილები მესაკუთრეები არიან. 257 მოკლის პირველი ნაწილის მიხედვით, მიწის ნაკვეთი ან სხვა უძრავი ქონება, სხვა მიწის ნაკვეთის ან სხვა უძრავი ქონების მესაკუთრის სასარგებლოდ ისე იქნეს გამოყენებული, რომ ამ მესაკუთრეს უფლება ჰქონდეს ცალკეულ შემთხვევაში ისარგებლოს ამ ნაკვეთით. Პირადი სერვიტუტით მიწის ნაკვეთის ან სხვა უძრავი ქონების დატვირთვა იმ პირის სასარგებლოდ, რომელიც არაა მესაკუთრე, კანონით შესაძლებელია, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ მას გააჩნია სხვა უძრავი ნივთის ფლობის სამართლებრივი საფუძველი. და ამ შემთხვევაში სასამართლო სხვა უძრავი ნივთის ფლობის სამართლებრივ საფუძვლად მაგალითად უთითებს იჯარას. განსახლებულ შემთხვევაში პირს არ ქონდა, პირი არ შეიძლება მიგვიჩნია მხარედ, რომელსაც აქვს სადავო ბინისადმი საკუთრებით შეზღუდული სარგებლობის უფლება, ვინაიდან მას არ გააჩნია უძრავი ნივთის საკუთრებაში ან სხვა მართლებრივი საფუძვლით მფლობელობაში, რაც განაპირობებდა სხვისი მოცემულ შემთხვევაში პირის საკუთრებით სარგებლობას იურიდიული ინტერესის არსებობისას. Ეს იყო საკითხები, რომელიც მინდოდა მიმომეხილა აღნიშნულ ვიდეო ლექციასთან მიმართებაში და სასამართლო გადაწყვეტილებები, რომლის საქმის ნომრებიც სლაიდში არის მითითებული. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.